ხეთერშია კაცები შოუ. როგორ როგორ მოიარე ახლა პირდაპირ დაიწყე. კარგი, გაინტერესებს თუ პირდაპირ საჩუქრებიდან დაიწყო. ჯერ ეგ თქვი როგორ მოიარე საჩუქარს, ჩუმად გადმომაწოდი მერე. არა, მოდი ჯერ საჩუქრები დაიწყოთ, თუ არ მოგეწონა ჩემი. საჩუქრებია. ეს გიორგის, აი ესეთი ორიგინალური ფორმის ისე რა ქვია, კალამი მოვიფიქრე. საიდან ჩამოიტანე ეს? კალამი მოვიფიქრე. და გეტყვი ახლა რატო? ჰოლანდიიდან ჩამოვიტანე, ამსტერდამიდან და ყველაზე ისეთი ტელევიზია იდებს კალამსა პირში როარ ჩაეტიო. გიორგის სოფტა. ეს გიორგის. თუ გავითვალისწინეთ რა ჰოლანდიიდან ჩამოიტანე, არც ისე ორიგინალური ფორმის არ არის. ფორარი თმა ის კალამი გადავწყვიტე. ბოლოს. ეს იყოს ვიცი რომ ეს ტელეფონი არ აგაქვს, მაგრამ აი აქვს იგი ყوارს ძალიან. დიდი მადლობა. კარგად მომიწევი მე მაგის ტელეფონსაც ჩამოგიდა. ჩინეთიდან აღვნიშნე. და შენ რა თქმა უნდა ჩამოსაკიდი ბეჯი, რომ ბეჯი კი არა, ეს ჩამოსაკიდი. ვაიმე, ეს არ მქონდა. უფრო ორიგინალური საჩუქრებიც ვნახე ბევრი, მაგრამ იმებს ვერ ჩამოვიტანდი ვერანაირად იქიდან. თუ ვერ გამოვაჩენდი? აა, ვერ გამოვაჩენდი, ვერ ჩამოვიტანდი. შენთვის რა იყიდა? ჩემთვის არაფერი. აი, სულ თქვენზე ვზრუნავდი. ჩემი ჯობია დამპალო. არაფერი. ანუ რა? გაიგერამ, ჩემი ჯობია დამპალო. გმადლობთ. არა, ჩემ გარდა არც ეს არ გახსენებია, მადლობა. აა, მე შენამდე უთხარი მადლობა. წინასწარ და ეხა რაღაცა ნანო, ხო ეს მადლობა. მისიათ არაფერი. რა ხდება ჰოლანდიაში? რა ვიცი, მშვიდობა, კარგად ცხოვრობენ. აა, ბედნიერად არიან. ძირითადად ერთი უბანია იქ ძალიან ბედნიერად არის. ბედნიერება თავდება. არა, სხვა შეიძლება თავდება, სხვანაირ ბედნიერებაში გადაიზრდება უბრალოდ. შენი გზანი თავი ბედნიერადი. არა. მე ქართველი ვარ და უბედური დავდიო. რა უბედურიც ჩახვედი ეს უბედური. გადავიდეთ თემებზე. ფარფლების კონცერტი იყო გუშინ. არა, გუშინ წინის წინ. ეს გუშინ დღეს და ეთერისთვის გუშინ წინის წინ. იყო. იყავით? მე არა, ვერა. თქვენ რა გითხარით? მე ვიყავი. მე ბავშვები გაუშვი. მოგილები იყვნენ? ძალიან. კი, მეც ძალიან მოგილები. მე სტუმრები მყავდა სერბეთიდან. საიდან? სერბეთი. რა რა თუ ყავდა? ნუ გადგნენ ესე ვიდა. არა. სერბეთში ვისიცნობ. თან ეხლა გავიდა და არ არც აქამდე. ოჯახს ყავდა რა და ფარდი ფარფლი არ გვინდაო, ეგ ცხეთავანახე ჯვარი და ბოლოს რაღაც რესტორანში ვიყავით. და თქვენ შეერო იმ დიფაპს უსმენდი, მე უსმენდი იმ რესტორნის მუსიკოსებს. და მეური უცხოელი ისდა და მიყვარს სახეზე ამოცნობა თუ გამოვისნობ სადაურია. და რას მღეროდნენ მუსიკოსები, იმის მიხედვით ვიცნობდი რა. ჯერ თბილისზე შეასრულეს სიმღერა, მე ასტანაზე. მე რაღაც რუსული, მე ასტანაზე რა სიმღერა არის? რაღაც ვიკითხე ხოთაშორის მუსიკოსზე და მივედი რომ იქნებ სერბულიც იციან რამე თქო და არა ვარ ვიცით, მაგრამ ბრეგოვიჩთან ერთად დაგვიკრავს. ესე გამო მეტყო თრალი ვეგონე და ეს მე მყავდა მიდიხარ და რამე სერბული იცი თორე ხიტები. ხო, მაგრამ არ არის თათები. მე მყავდა შვედები სტუმრად, რა და. შროდის სტუმრი, რა, თქვენ მივა. ასასტავი ხარ. ცოტა ხნის წინ არის რა, რა შვედური პროექტის მონაწილე ვიყავი და ნუ ყველა რო უკეთავდა თავის ეროვნებაზე. გაკეთეთ ქართულ. ვიღაცამ თქვა რომ იქნება ჩვენ სტუმრებსაც პატივიცე და რამე შვედური დავაკვირდეთ რა. მეც ესე პესიმისტურად წავბოდიალდი მუსიკოსებთან და თქვა რომ იქნება რამე შვედური თქო. არ არისო პრობლემა. რომელი? შვედური მეური. შვედური მეურია. შვედური მეური. აბა, აბას რამდენიმე სიმღერა შეუბერეს და ესენი ამაყათი და შვედი. ისო ბეისი. ისო ბეისი Happy Nation არ დაუკარეს? Happy Nation არა, მაშინ სხვა დრო. ფარფლები ტელევიზორში ვნახეთ სიუჟეტი ხე. პრეზიდენტთან იყვნენ სტუმრად. კი, ეგ მეც ვნახე. მე რა ჭორიც გავრცელდა რომ ისა რა ქვია, ისე დაათრესო კონცერტი არ იქნებაო. ისე დაათრესო რომ გუდუშაურში წვანა. აი ეს ეგფერი ელო გუდუშაური რა გაგა. გასგავა გუდუშაურში უნასგავა. და პრეზიდენტი შეხვდა
ბილანს და ფაქტი. კი, ხო, იყვნენ. აი, ეხლა რა რაღაც ისეთი ისაა, რომ პრეზიდენტს აუგრძალეს თუ რაღაცა ქნეს, არავის არ უნდა შეხვდეს თუ არ შეუთანხმებს თუ არ დაისწრებს. არა, არ შეხვდეს სადმე. სადმე თუ წავა პრეზიდენტი შეხვედრაზე, საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთან ერთად უნდა იყოს, როგორც საქმის ყურში იყოს სამინისტროც, ან ნუ ხოლმე ელჩი ან საელჩოს წარმომადგენელი. ანუ სულ უნდა დაყვებოდეს ვიღაცა პრეზიდენტს. კი, და აკონტროლებდეს. სამი არ თქოს თუ რა რაღაცა. ველაფერია. ნუ სომეც. ან ეს მეტი აღარ დავა. ან ვიღაცა ან თუ აღარ უნდა რომ ვიღაცა მიიღოს თქვა პრეზიდენტი ისე ცხდება რომ არ უნდა თუ შეხვდეს და შემოდის სხვა სხვა ქვეყნის პრეზიდენტი. ვიძინებთ ახლა. აუტალია. კი, ან სამი ტირო არის და ეს რა დაადგება და ვინ დარჩა ახლა შენ გარდა წამოდის. ფეხბურთის თემა არის კიდე, ნუ ვერ დაგვემართა კაი ამბავი, ხო? ჯერ ირლანდიაში, მერე დანიაში. მანამდე სხვადასხვა წასვლამდეც თითქმის მოიკინაღამ ჩამოვარდა. ხო. ბუნებასაც არ უნდა და რო წავსული. აბა რო არ წავსულიყავით 3:0 მაინც შეგვეთვლება და წაგვეყვა. რომელიმე ქვეყნის გუნდი არის ვისთან არ წაგვიგია? კი. კი, კაცო. აი დიდი 6-ეული რო არის, ხო იცი? არც ერთთან არ გვაქვს წაგვეყვა. ჩინეთი, იაპონია, ამერიკა, კანადა. არ არის, მაგრამ არ წაგვიგია. ინდოეთი, ინდოეთი, ავსტრალია. კონტინენტთან არა გვაქვს წაგებული. ბრაზილია, არგენტინა. ამ დროს ბრაზილიას გერმანია ყავს გაფარჩაკებული, ხო? ურუგვაის ერთხელ ვეთამაშე და მოუგეთ. როდის? ორგზის მსოფლიო ჩემპიონი. როდის იყო ეგ? რა მნიშვნელობა აქვს? ჰოლანდიასთანაც არ წაგვიგია. არა, კაცო. გასლაპარა ჰოლანდიასთან წამგებები ვარ. რამდენი ნაკრები ოცნებობს ჩვენთან თამაშს? ესპანეთთან წავაგეთ ერთხელ ისიც რა რაღაცნაირად. რაც გამოგიებროვა ის. ახმელიას. ხო, 97 წუთზე რაღაცა მოხდა. ეგრე მოგება თუ უნდათ, აჰა. ჩვენ ვაგებთ სულ 4 ქვეყანასთან. უკრაინასთან ვუ 15 ჯერ წაგებული. თურქეთთან? თურქეთთან. არა და ძმობას გვეფიცები. ირლანდიასთან, საბერძნეთთან და 1-4 უხერხული მეტოქე ყავს. ბრაზილიასთან გეუბნე, გოლი არ აქვს გატანილი. 24-დან. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ეგო ფოტო. ბიჭები, რა ცოტა მოიწიეთ ჩემთან, რა ძაან და დავაჩექინე, რა ჩქარ-ჩქარ მოდი მოდი. უნდა დავაჩექინე. ანუ ხოჩით ეს ტუჩები როგორ უნდა გააკეთო, დარცი? აი ესე. ჯანელიძე ტუჩები, მიდი ჩქარა. 1 2 და 3. ლაბადი რამ ხედა თავი. დიდი ლაბადი. აბა 1 2 3. შენ რა თქვა, კაი ჯანდაბას. ამას თუ ჩემი ვარ ისე რა ქვია ლიფტო ლუკი თუ რაღაც ეხლა იქმა კაცების შოუს ლუკი ვინც თქვენთან მოვა გადაიღებს ფოტოს აა საინტერესო როგორ ახალი კარგად ჰოლანდიიდან ჩვენ ჩამოვიდა და საჩუქარი ვიგნახე და მე არა ხო ეს არ არის გათვალი ეხლა მოიფიქრე iPhone-ზე გინდა ეს რა არის ის შენთვის იყო და რომელიც მოგწონს უი ჩვენ ესეთი წესი გვაქვს არა ეს რა რა თმინდა არა პრინციპში ცოტას თუ წაატეხო პრინციპში შენ ეგ არ გიჩი ეს შეიძლება რაღაც საინტერესო street style სტილში რაღაცა გავიკეთო ის კაი ხო გრასერიზა ციტის რედაქტორო გახმები არა შეიძლება ეგ არ გჭირდება ეგ არ გჭირდება შეიძლება მაგრამ ეს იცი რამალე თავდება ისევ იმას გირჩევდი მე ესე რა ვიცი ჟურნალისტია რაღაცა შეგეთა რა ვიცი მალე თავდება ვინ წუთში ხო შეიძლება ამის გამოყენებაც დამეჭირე მხარი თორე ერთი ვერსია მაქვს კიდე აა
არ წერს. რომ რომ მოეწონოს, რამ გათხოვებია ეს. Ну აი შეგიძლია რაღაც, აი ეს მეინც მოაჩუქო ამის. ჩამოსაკიდე რაღაცას. აუ, ისე რა აზრია. მარტო ჩამოსაკიდე თუ მინდა აი და ეს პატრიარქატი გავიგედა, ესეთი შმოტები რა უბედურება. ბიზაჩიკან გავიგე. რა გქნა ერთი მაგ ჩამოსაკიდებელი? გავიგე, ერთი როგორ ის მოაჩუქო. აი აი ეს. მე ჩემი ჟურნალი, მადლობა. აჰა, ჩემ საკუთას მოვიხსნი და მოგწე. აა, რა გქნა. და საჩემიშვებენ ამით. ამითი არსად არ შეგიშვებენ. დამირეკავ მოვალ და შევაშვებ. აჰა. მარმი და ისე მიშვებო ყველგან, შენ დარეკვის გარეშეც. მაინც. ფრეშკაც გამოაყოლა შემთხვევით და არაფერი. ფრეშკა გაყვა? რუიანი 15-ია. თუ რა იყო, რა ხდება? მეც და აღარ მოგისმენ ამით. აჰა, რა უკვე. მე რა ნაწილი ვარ? ძალიან გულუხი. აიმა დაშალა მაგა. ძალიან გულუხი მამაკაცები დამავიდნენ. როგორ შეხედეთ ესე იგი? კი, შენ იყავი კონცერტზე? კი, ვიყავი. აი, მე და შენ ერთად. აი, კაი, მიდი სხვა თემაზე გადაატანე. ძალიან მაგარი იყო, მართლა ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ყველაზე სასწრაფო იყო მწვადები. ანუ ხო იყო რაღაც შესაფერისო. მაინც შემოსულა ეს ფაეტონი ერთად. მწვადი იყიდებოდა კონცერტზე. დედას ფიცავ რა, წარმოგე ხო, განწყობა გაქვს ისეთი, რომ რაღაც სხვა კონცერტზე გაქვს და ეს ყველა ჩაცმული სწორად, ანუ რას გულისხმობ, აი ჩეულებრივად ხო როგორც უნდა მიდიოდეს. აკა ფართების კონცერტზე იყავი თუ თბილისობა იყო. ხო და აი ელამუშს ადუღებ და ვინმე სტადიონზე? ელამუში არ ვიცი, მაგრამ ჩხელები ქონდა ჩამოგა. არა, არა, მართლა იყო მწვადი. ძროხა დაკლა ვინმე? საშარი მომოედაში. არაგზა ჩამოატყა. ის პირდაპირ პროპორციულად იმატებს და იცი. სამდე რა ის კეიპოპნე ყარაჭოღლე ბიჭო ეს ვინა მერე თუ დაიწყო მერე ჩვენ აღარ გვასწრებ დაუწერ მაგას და ყავა შევურა ჩი ყოველთვის რა ეთოში ხო ხარ მაცალე ხა ცოტა ხარ რა ეს რა რა უბედურებ რაღაც ეს ტელევიზიაში აღარ მარა კარგად მაქვს დაცტილი ნა ნა უკან უკან მიდიხარ ეკა შენ რაღაც რამას გავარტო რატო რა უნდა გითხრა დაიჯერებ ხო და კარგად მაქვს დაცტილი ჩქენ გუნი რატომ მოვედი მოვედი იმიტომ რომ კარგად მაქვს დაცტილი მართლა ამათ აქვს კარგი ფეხი თვალი თუ სტუდია თუ რა ქვია მოკეთ ვისაც გინდათ რაღაც ახლის დაწყება მოდით აქ თქვენთან მოდით მე რაღაც ახალი როდესაც ხალი გეუბნება რომ შე როგორც გინდა აქ არის გააკეთო ისე როგორც შენ გინდა მოკლავს რაღაცას გადაიერო და მე და თქვენ ახლა სათევზაოდ ვიჯდებოდი მე ვარ გვერდზე მაგიდა ზეროს ხედან და ესე რომ შეამჩნე გვეთავთ მირთ მე 18-ს გავაკმაეკა თქვენ როგორც გინდათ და მწვადი იყიდებოდა სტადიონს, ხო? ბიჭო, რა იყო, იცი? ეს მართლა ესეთი რატო გამიკვირდა ესე, არ ვიცი, მაგრამ რაღაც ეტაპზე პატარებიც იყვნენ და იყო ცოტა დიდებიც, ანუ შეიძლება იმას მწვადები? ჩვენ. ხო და ესენი დიდები რო სვამდნენ ამის პირდაპირ პროპორციულად ისმენ მწვადი, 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 მწვადი. იმიტომ რომ მოშივდათ, გაიგე, ტიპებს დაავიწყდათი რაღაც კონცერტი ყველაფერი და ესე ჩამოივლიდა ეს წვადი, გაივლიდა. მართლა მაინტერესებს, ხახვით იყო თუ ხახვით? არა, ჩეულებრივი წვადი იყო მართლა. ხო, ჩეულებრივი წვადი ხახვით. ჩვენ ერთად ვიყავით ერთ-ერთი ჩვენი შემოვიდა და სერიოზული წვადია და. კაი ხო, ძაფუტნეული ანდრეს აქ რაღაც როკს. საწებელ შედიოდა თუ არა? არ ვიცი, აღარ ჩვენ აა წვადი, წვადი და მე კი ვიფიქრეთ ეს გვეთქვა მაინც, მაგრამ ერთი მე შესაბამისად მე იყო 1-2 პატარა ლოკალური ჩხუბები ესე ქართული ესეთი ვინა ბიჭო მე ბიჭო რასლაბა ვინა შე და უცებ იმიდან რა ქვია ტრიბუნებიდან გადახტებოდა 20 ბიჭი security-ის ბიჭები შობის ხო დაცვის ბიჭები გაყვებოდნენ მთელი კონცერტი ესე გახედავ ამათ მეტო ჩემ დედების გოგოების დედები გავხედავთ გოგოებს ხედავ გადახა კაი ჯანდაბას ისე გავხედავ და ერთი ორი იმ გათრეულებისგან აკეთებდნენ ამ წონს იმიტომ რომ ხაკემო ამას გაიტანდი წოდი შემოგი
სვადი რა თავდებოდა პროვოკატორები მაგრამ ესე გასინჯანდი შენ ბიჭო მარა მართლა მაგარი კონცერტი იყო მარა მე ჰიმზე მოვასწარე ადგომა ხო აი ტაქსი ჩავჯექი ზო მე ტაქსი დავჯექი მე ჟურნალში რა ხდება იგი საქმის კურსში ხარ ჟურნალში რა ხდება და შემდგომი და ვაპირებ კაცების ჟურნალის გაკეთებას ხო ხო და აი შენ წარმოიდგე მართლა ვინ უნდა დავაყენო პირველი ყდაზე თუ გადავიღო თუ როგორ არის წორე სა პრობლემაა საქართველოში მოდით აი არანაირი პრობლემა არა კაცების ჟურნალში პირველი ვინ უნდა იყოს მე არა ვარ წინააღმდეგი მაგრამ პირველი რო ტირას გასდი მე რო ცადოს მე რო უფრო პირველი კაცი ვინ იყოს იყო არჩევნები ეხა და გადაწყვიტა ერმა შემდეგ არჩევნებზე თუ რამე მოახერხა სიამოვნები დაგთანხდება. სხვათა შორის მე ვიყავი ადრე უკრაინაში მარტო ბიჭები არ დადიან, გოგოებს დადიან ხოლმე. ვიყავი პრაქტიკაზე, მაშინ მინდოდა პოლიტიკურ ჟურნალის გაკეთება და ამის პარალელურად შეხვედრა მქონდა ძალიან ბევრ რედაქტორთან. და იყო აი ესეთი ქალური, ოღონ აი ცოტა ისეთი აი წინა უკრაინული ასე ვთქვა. და ეს რედაქტორი ქალები მეუბნებოდნენ, რომ იცი რა არისო? და ი გადახედა აი სუშიშლები არიან მართლა სულ და მე ვიბრა ეს არის იმის ცოლი ეს არის ამის ცოლი იცი ამის ხმარმა გადამიხადა რაღაცა 5000 დოლარი თუ ევრო 10000 ევრო რომ მისი ცოლი გადამეღო ესე მეუბნები ხო მე ვთქვი რა გადაგიღდის ხმარი რომ საერთოდ არ გამოაჩინო მისი ცოლი მაგიმედით დაიწყეს ჟურნალი უკუკმა ასე გოთ საპირისპიროდ მოქმედებდა ისე ხოთაშორის არც ერთ ყდაზე არ ყოფილა მარტო მე სუ არის რა ეს ზოოპარკში დათვი რომ იყვანეს მასთან ერთად ვარ აქ ხომ მიქსი ხდები არა ვითა ჟურნალებში მანქანას ატარებ არა აი ეს რა გინდა რომ აი ეს აი ეს არ მინდა არ გინდა თუ მართვის მოწონება არა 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 ვიცი რომ ვერ გავატარებ კარგად აი ვიცი ვერ გავატარებ ძალიან ისე ხო ეს არ გამოგივა კარგად არა, კრიტიკა არ შეფიქრე, ესე გვაინტერესებს. არა, რა სლაპარ. ჩად იმაზე რა. კარგი, მაშინ ესე კითხო მაგ. როგორია ეკა ხოფერია ტაქსში? იცი რა, არის ტაქსი არ დავდიო მანქანა ყავს და მიყვარ მოყავა რა ესე. როდესაც მაინტერესებს დაგჭორო, მერიდება ეხლა. არა, არა, მერიდება ზუშინაურები. მოიცა ძლისტუმად მომიწვიეთ, კარგი ფეხი სტუდია თვალი გაქვს. შენ რა გაქვს? ყველა გადაცემაში დაგმატი. კარგი. არა, აი, იცი რისი კითხვა მინდა, აი მაგალითად არის ნათქვამი რომ აკითხებს ჩვენ ვიძლევოდით მაგრამ არა უცხო მონატრებული ხარ დღეს გამონაკლისია მაგალითად როდესაც ქალი გეუბნება როგორ ჩვენ გინდა აი რას ნიშნავს ეს როგორც მას ეს გააჩნია რა სიტუაციაში გეუბნება არა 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 სერიოზული ხალხო ეგ არა და ახლობებით იცი რას ნიშნავს. ტაქსისტი რო გეუბნება, რამდენიც გინდა იმდენი მომენტი. და მე რამდენიც გინდა იმის რომ შეიძლება ეს რა არის? არა, აი მაგალითად, მოდი რა გავითამაშოთ სცენა სიტყვაზე. დამპატიჟე რესტორანში მართლა არა ნერვული, ისე ვითომ. მიდი დამპატიჟე. ესე რო არ ვითამაშობ. მიდი ეხა ვითომ რესტორანში. პატიჟე რესტო ეკა. გასაკეთებ ამ საღამოს გადაწყვეტილი ჩაწერი. ავედი რესტორანში ისა და ყველაზე რომანტიული ნაწილი. მოსმეს. ხო და ისა უკვე და მიდგა საქმე იმაზე რა ქვია. შეკვეთაზე. გადახტაზე. არა. არა, ისე ხო რა ვიცი ხა. საჩუქრები და გამომდინარე არ ვიცი. საფიციანტი მე ვიქნები, პასტა მაქვს. ბოლოს აი შეგვიძლია ჩავაბარო. არა, ეხა ეგეთი ძილობიანიც არ ვარო მივიდე, აქ ჩავიწე. დამიძახეთ, დამიძახეთ. მიდი. სამდინახია ქართული ოფიციანტი იწერდეს. იმახსოვრება. ეგეც არის, კი. ანუ პასტა დადე რა. მინდა რომ რაღაც ახალი დავამკვიდრო. აა შენ ისა ხარ ვითომ ჩვენ? კი, ოფიციანტი. მოგვიტანე. უნდა გავიმართო ეს. მე ვარ გვერდზე მაგიდა ზეროს ხედან და ესე რომ შეამჩნი. სად ამოდენი მე უნდა გამოიხედა. თქვენ შეუკვეთავთ თუ წავიდეთ? ხოფერია და ხოფერია და ლაბა. და ამ დროს ხო იცი რა ხდება? უცბად ტელეფონი ხოფერია და ლაბა. ისმენთ. ამის მოტივებასაც აქ საზღვარი რო იწოდე. მერთო ჩემო. დაგველოდეს. ეს არ უკვე უკვეთავთ. მიირთმევთ რამეს გოგონაიკა. თქვენ როგორც გინდათ? აა
როგორც მინდა თქვენიმდეს ვერ შეჭკა. კი ბატონო, რას მიირთმევთ? თქვენ? მე? დაიწყე. ხაჭაპური 6 ნაჭრიანი თუ 4-იანი? 6 ნაჭრიანი, ოღონ ისე არ ქნა რომ 4 ნაჭრიანი დაჭრა 6-სა. რომი უანსერ ამ ოფიციანც არ ვიცნო. ის არ რენდომი. მაშინ ხაჭაპური არა გვაქვს. სიკა სამი ნაჭერი, უბრალოდ სამი ყველა. კარგი, მწვადიც დაამატე. არა, ეს ახლა ეს ძალადობაა ჩემი მხრიდან. ხო და მაგას ვამბობ, გასწავლი მერე, მიდი. რა უნდა ვქნათ? მე მეც დავიბენი. კიდე აი აგვერდი არ ვიჯი. თუ სწავლება, გასწავლი. ხო და კაი, დაჭიქი. ია და იტაი ჩაი. ერთი ვერსიით, ასე ვთქვათ, კლასიკური ვერსიით. ბოლოს კაცი სავარაუდოდ აღჩობს ქალს, იმიტომ რომ ის მართლავნებ რა შე როგორ გინდა რაღაც ხომი არ ვიცოდი არ ვიცი ცი ეს არ მინდა ეს არ მინდა და ბოლოს კაცი უკვეთავს ან ხაჭაპურს ან პიცას რაღაც და ერთი ვარიანტით ეს გოგო ცუდ ხასიათზეა იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ ჭამა და ანუ და ბოლოს ეუბნება რომ ხო მაგრამ მეც მინდოდა ხაჭაპური ამის თქმა მინდა რომ როდესაც ქალი გე ყველაზე საშიში სიტუაცია არის აი მართლა რაღაცა გამომდის. ხალხი ხوار დავითხოვე. არა, საინტერესო. ძალიან მართლა საინტერესო. ძალიან დიდაქტიკური გამომდის. ამოვჭრით, მიდი, არ არის პრობლემა, საინტერესოა თავი. აი, როდესაც ის არის ეს რომ მოიტანეს ამბროს. არა. იმერა თქვენ არიცით? ეს იმაგისიდან. თქვენ არიცით რომ მე ხილი არ მეჭმევა საერთოდ? არ გეჭმევა? არ გეჭმევა და ნუ გეჭმევა. ხო და აი ამის გამოსავალი რა არის? ხო და ეგ არის ტუპიკი. როგორც მე მინდა და სულ კარგად იყავი და წამოვიდა. ხო ხდები, როდესაც ყველაზე საშიში სიტუაცია არის ის ბიჭებს ვეუბნები, გოგოები მაპატეთ, პრეს ზუსტად ვიცი განკეთებიათ ეს. როდესაც ხალი გეუბნება რომ შე როგორც გინდა. აქ არის გააკეთო ისე როგორც შენ გინდა, მოკლავს. რაღაცას გადაიერო. რა თქმა უნდა, მედა თქვენ ახლა სათევზაოდ ვიჯდებო. გააკეთო ისე როგორც მას უნდა, ვერ გაიგებ რა უნდა. იმიტომ რომ ხან დიეტაზეა ეს ქალი, ხან იჭმება, ან ეს არის. არ არის გამოსავალი, ესეთია. რატო აკეთებენ ამას? რა შეიძლება? გასდით. რატო აკეთებთ? აი მაგალითად. რა გასდით? აი ეგ. აი არ ხარ. რა სიგებენ ამით? შენს ნერვებს. ხო, რა ნერვებს? რა თქმა უნდა, ჩემი ნერვები. რა ვიცი, მკითხოთ, ა? აი, არ ყოფილა ეგეთ რაღაც სადღაც საწავიდეთ. რა ვიცი, ება შენ სადაც გინდა და ეს არის? ვსო, დასაწყდით. ნა მარა მაგ ფოთელი უბედურია, შენ მერე საწავიდე. და შენ უამრავ ადგილზე გინდა და ხდები რომ ამას იქ ნამდვილად არ მოეწონე. ხო და ეს სიტუაცია რომ გამოვასწრო ჩემი მიმართვა გოგოებს, რომ ამ ჩვენს ბიჭებს და ბატონებს თუ ვაჟბატონებს ნერვებს ნუ მოგვიშლი. რომ ხო, გავლადვილო ცხოვრება, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ჩვენ ერთ დღეს ნერვების ის დავმართოთ და თავი მოიკლან, არასდროს არ ვთქვათ ფრაზა შენ როგორც გინდა. არა, არის ვარიანტები, როცა შეიძლება მაგის თქმა, მაგრამ ოფიციანტის აზრიც ხო არ გაინტერესებს. იცი რა არის, ჩვენი საზოგადოება. ოფიციანტი ყველაზე ჩვენ საზოგადოებაში, სადაც კაცები ქალებს ესე ჩაგრავენ. ქალები ამას იმახსოვრებენ და თუ ფეხი დაგიცდა და შეგიყვარდა ვინმე ქალი, აი იქ უკვე იწება ქალის მიერ კაცზე შურის ძება, ეგეთი რაღაცეები როგორი ხარ? ეხლა შენ თვითონ იცი თუ როგორი ხარ? შენ როგორც გინდა? შენ როგორც გინდა? აუ ეხა ვერ წამოვალ ეგ ისა ესა და მოკლედ ესე გიშვებიან ბოლო. ჩიო გარიგები სიყვარულს მიაწეკე. აი მაგალითად რო გინდა ხოლმე ბიჭები სადღაც წახვიდეთ. მე ვამბობ აი უკვე სტაჟიანი ოჯახები რომ აი მაგას ვერ აღვიქვი. უნდა დაუტყდა ცოლს. ხო და არა დაატყდა, მაგრამ ვერ ხვდება რომ ხო აი რატო მიდი? აი რა არის ეს ეგრეთ წოდებული
Мальчишники, ხა ხო შეიძლება რუსულად ლაპარაკი ღმერთო. კი, კი, კი. აი რა, რა, რა ხიბლია, რასაკეთებ? იმას ხო არ აკეთებ? უთხრებით. ხო. აჰა. და შეიძლება გოგოებთან. უშვერი სიტყვებით ვიგინები. აა ბოლომდე არასდროს არ რჩება მაგ. და გოგოებთან არ იგინებიან ბიჭები. როგორ გეკეთებ? მე გეკეთე. რა ლაპარაკობ? არა ხო მართალია. უშვერი სიტყვებით არა. აა კიდე უშვერი იმის იმის ეგეთ უშვერი არსებობს იმის. იკო მართალია, ძირითადი მიზეზია. ძირითადი მიზეზი ჩემგან ჩემ სიტუაციაზე დაკვირვებთ არის რომ არასდროს გოგო არ დარჩება ბოლომდე ეგეთ სიტუაციაში. ჩი რა იცი კაცო? Ну, არ დარჩება და ვიცი. არა, ძირითადად რა არის, აი დაუშვათ და არის. წავიდეთ სახლში, წამოდი გეყოფ არდალიო. რამდენ შჭამ. ცეხან არ მოწიე. აი ეს რო არ გიწმინდეთ. ო ამას ხალები არ გააკეთებთ? ჩემი თავი გენოცენტრი. აი, რატო არ გიყვარ შოპინგზე სიარული ცოლებთან, ქალებთან? აუ შოპინგზე გეტყვი მაგას რა. ეს არის ინტერნაციონალური. Ну, სადღაც რო გინდა აქ, გინდა იქ, სადღაც მაღაზიაში შევარდება, ჩემ მეუღლე მაგათაც მე გარეთ ვსგავარ და სიგარეთ წვეწევი და შეხედავ და ზუსტად ჩემნაირი მასტი. ზუსტად ის. პარკებით ხალხი რა დაიჭირა სანამის შე. და ამასობაში თუ იმის მეუღლე გამოვიდა, ესე გადააგდებს სიგარეს, გადმომხედე. ბაფატია. აი რაღაც კომპრომისი უნდა იყოს. იცი რა არის, ხო? თქვენ უნდა გაძლოთ საბავშვო ბავშვთა დღესასწაულებზე, ანუ აი დაბადების დღეებზე ბოლომდე მე დარწმუნებული ვარ ხართ და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს უნდა გაძლოთ. უნდა გაძლოთ იარო შოპინგზე. შოპინგზე სიარული ხა ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული. აი ხა მაგალითად გეუბნება. ხო. ისე რომ აი შეხედე ეს ნუცას კარგად ექნება? მე რე? ვერაფერი, აი ვიცი, ვიცი, გამოსწორებული. მე თვითონ ჩავიცო ვერ. ეს იმ ლურჯ ბლუსკას მოუხდება? ჩავიცო კი არა, რო ჩავიცო მე რე იმას ეკითხები რომ ლურჯ ბლუსკა უნდა გაიხსე. ჯერ ლურჯ ბლუსკას იცერებ რომელიც ყითელი გეგონა. კაცებს არა აქვთ ერთი პრობლემა გვაქვს. დედობრივი ინსტინქტი არა გვაქვს კაცებს. ამობრივი. ამობრივი შეტაცაცმელი არ ჯდება არა. არა, ამობრივში ის არ ესასაც იძახდა. ამდენს ნუსვამ და ხა არ მოწიე. მამა არა. აი დედის გამო არის. დედის არის, მე მგონი, მე მგონი. მამაჩემს არასდროს არ უთხოვს ეგეთ რამე. რა უცნაურია мама რომ მაგას გეუბნება სადღაც მუტალებამდე ეხლა გეყოფა. არა, წარმოუდგენელი. Ну, ეხა ოფიციანტის ტვინი თამდენს მე. მოდი გადავიდეთ დღეს ჩვენ გადაცემაში, შემდეგ რუბრიკაზე გადავიდეთ. ჩვენ დღეს გადაცემაში გვაქვს ახალი რუბრიკა, ჩვენმა თაყვანისმცემლებმა, ფანებმა ყოლია ესეთი US-ა თუ ჯორჯიას საშუალებით გამოიწერეს ჩვენთვის რაღაც საჩუქარი, რომელიც ჩამოგდის და ჩამოგვიახლოვდა ყოველ კვირას. ესეთი ყუთი? ახო. ხო და ოღონდ არ ვიცით რა არის. რაღაცა მაგარი. აა ეს რა? არა, ეს რა არის? იცი ბაზრობაზე რო არის, ფულს რო ინახავენ ხო? ვიღა ბრონავს ახლა? ეს შენ ხო? არ არის მოდი გადავიდეთ დღეს ჩვენ გადაცემაში, შემდეგ რუბრიკაზე გადავიდეთ. ჩვენ დღეს გადაცემაში გვაქვს ახალი რუბრიკა, ჩვენმა თაყვანისმცემლებმა, ფანებმა ყოლია ესეთი. US-ა თუ ჯორჯიას საშუალებით გამოიწერეს ჩვენთვის რაღაც საჩუქარი, რომელიც ჩამოგდის და ჩამოგვიახლოვდა ყოველ კვირას. ესეთი ყუთი? ახო. ხო და ოღონდ არ ვიცით რა არის. რაღაცა მაგარია. და რაღაცა ერთი. ხო, ერთი თუ აქეთ იყოს. აი ძი რა არის? აა, დიდხანს თუ ოქნევ ყველა შეგხვდება ალბათ. კი და ან ნიუთია და ან კვდარი. ეს ჩემი ზომა ამაში არაფერი არ. ამიტომ რა ვიცი. ხუდი? ესენი მე რას მაჩუქებენ? მანახე წამ ხუდი ხუდი. არა, ხუდი ეგეთი ხმარადა სკაფანდრი თუ არის. მრგვალია რაღაცა. გოლია თუ დარბის? ნუ ფაქტერო ეჯახე. დაიცადე
თუ დარბის ესე უნდა შემოწა. ოსა ოსა ოსა. ოსა ოსა რა ცხოველს. უზ. უზ. იმა ბუზი ხა ნეგრი არ გადინა ოთახიდან. ნამდვილად ვერ წარმოვიდგენთი რომ ჩემამდე ესე იოლად მოახცა. უვნებლად მე მგონი. აბა გაგრძელე. რა თქვიანი ადამიანია, რამდენი ვიმერჩიელეთ და ხსნის. ან გიკმინავს. ან არ შეგერწოს. არ დაისვა რომ. მერთეჩი. მაქო, უთი მაინც მაქოვე. ნუ მოსპავ ხლა. მე მგონი რა დიდი ჩაის გასაკეთებელი. აი მე ჩაი. მარსის გლობუსი. რა ჩვენა ვართ ის ფანები. რა გონა. ახეთი წამი მანახე რა მე ვარ მაგის სპეციალისტი. ნუ გეში მე მახო. ნუ გეში მე მახო. ერთი წამი ამას იღებ. ხსნი პირიქით. ამას ესე ხსნი და აღებ. ეს რა. ეს ერთი წამი. ის ხო არ არის რაღაცა. ის ხო არ არის. ა ეს რა არის ცი? დაშალე. ეს რა არის ცი? ბაზრობაზე რო არის, ფუს რო ინახავენ ხო? მოუსპეე თუ არა, გარემონტდება? პირიქით. აი მას. მე ვიცი ამის კარგი ხელოსანი, ამეების. და მაგრამ მართლა რა არის? ხუდი არა. ორკაციანი ხუდი. სხვირი რომ შეყო მაგაში. სხვირი რომ შეყო ამაში რა ჩავალაგო. მართლა რა არის? ძალიან გაერთო. მე მართლა ვიცი ეს რა არის. ახლა და მიკვირს თქვენ როგორ ვერ ხდებით. აბა მაკარონის გასაწურია. არა. რა ქვია მაგას? მაკსაწური. ეს არის რაღაცა. სამზარეულოში გაქვთ ესეთი? არა. არ არის სამზარეულოს ის ფოტოში. აბაზანის? გააჩნია ისე. სამზარეულოში შეიძლება იყოს. აბა აბაზანა და სამზარეულოს უკვე ერთია. გააჩნია სადაკეთებ ამას. რაშიც ეს გამოიყენება? მარა ფერია რაღაც ისე. ანუ არ არის დარწმუნდა. აფერის უნდა იყოს. შეიძლება საბავშვოა ეს. აი მე ვიცი რაც არის მაგ. ალთან არის რაღაცა დაუშვში. ხო, იმიტომ რომ ტკინის არაფერი არ აქვს. არა, იმიტომ თქვენ უნდა გამოიცნო. აა, მერთეჩო. საპონი უნდა ჩადო. ო! უკვე ახლოს ხარ. საპონი? და მაგით უნდა გაიხე, ხო? აა, თანამედროვე. ჩააგდო ბაზანაში და კაფე გამოდის? აბაზანაში არა? გითხარი, ერთი მინიშნება მოგვეთ. ეს არის? რაღაც სვანიუჩი შესადები. სარეცხვი. მაჩვენე და გეტყვი. ო! ეს არ ჩადო ზარეს. რატო უნდა ჩადო ეს? რატო უნდა ჩადო? ესეთი რაღაცას თუ რეცხავ და სვარასაც ჭირდება. რო არ გაიწუროს ან რაღაც და იცავს, მაგრამ რა? რას არ გაიგებს? კაცების შოუში და რაზე არის ლაპარაკები? მართა გამახსენდა. ეს არის რაღაც სპეციფიური ნივთის სარეცხი, სარეცხ მანქანა. მოიცოდე, ამაში ჩადებ დაუშვათ ისა იმ სპეციფიკურ ნივთს და შეახეთ და ისიგნით რომ სპეციფიკური ნივთის სპეციფიკური ნაწილი უნდა ჩადო იმ რაღაცას. აქ რა უნდა ჩადო? აქ არაფერი. დაიწვა რომ ასე არ არის. ძალიან უცუსული ვერსია. რო მიწეროთ იმ ხალხს იმ ოჯახაშენებულებს რა არის ეს რაში გამოვიყენეთ? შენა მაგითომაც გამოგვიგზავნეთ რომ არ თვითონ არის. არა, კაცო, რატო არ მიჭერ? არა დამაჯერებელი ხარ, რას არეცხის მანქანაში უნდა ჩადო? ამაში სპეციფიკური ნივთი დაფიქსდი, რა სპეციფიკური ნივთი ჩაიდება? როგორ ეთქობა რამდენ ხას ახარებს? ამაში რა სპეციფიკური ნივთი? აა, ლიფის არეცხი არის. ჯიგარი ხარ. იცი შენ ეს უნდა ხსოვნო მე ესე იგი ვიღაცას რომ მოიცა მე თქოს კომპეტენციაში არასდროს ეჭვი არ მეპარებოდა მაგრამ აი იმაშიც რომ გაუსწრებთ ქალებს რომ ისიცი რაც ჩვენ არ ვიცით რაში იდება თუ მე ესე დედილურ ნიტებს კაცები იგონებენ გასაგებია იმიტომ რომ დაჩაგრული ყავთ და არ ეცხინებენ
აქ ჩააფინა იქ შეტენა ეს რაღაცეები? ესენი? ხო? არ ვიცი, მე ლოგიკურად ვიმსჯე. აი, შეიძლება შენი ლოგიკის იმედზეო? რა გასარეცხი ქაქ რა? აა, ისე მარტო ყავს. მართლა გავს, სხვა ვერაფერი ვერ იქნება. შეიძლება ეგ არის, მაგრამ ამის გარეშეც ხო ირეცხება და ეს რატომ არის? ერთი კითხვა მაქვს. ფერი რატო არ მიდიოდა მაგას? სხვა ფერის უნდა იყოს რომ იძახო. რა ვიცი, 1000 დებილობას ვიძახე, ყველაფერს მომიაქცევ გურამდე. ანუ ეგ არის კი. აი, ეგ არისო, რა იცი და არ არის ეგ კაცო, ცხოვრებაში არ გამიგია ეგეთ რაღაცა. არა, არა, ვიცი, ეგ არის ნამდვილად. არა, რატომ მაგას? შენ არ იცი ასე არ ახარ. ლიფი არა გაქვს. აი თემაც გამოჩნდა სიტიმენში დაწერთ. ასე რუბრიკა გექნება. უბრალოდ ზედმეტილი. ანუ უფრო უარესი, ნუ არ გჭირდება თქვა. არ არის, არა, ლიფის იმას რა თქმა უნდა ჩასადებ. პირდაპირ მღვალში ჩადებ. ეს შიდა ნაწილი არ დაჭირდება. კარგი, აბა რისია. ო. ისე მაყურებელს არ უნდა უთხრა ციამბეში რა არის? არ ვიცი და რა არის? მართლა არის. მართლა მე იმედი მაქვს გადაცემ მორჩება და მე მეტყვია. ვერსიები ვკითხოთ. მართლა კითხოს ვინც და ვიცი გეტყვი. კითხოს ვინც დასვავს იმან თქოს ერთი ვერსია რა შეიძლება იყოს. უი რა კაი. კარგი, მოდი ეს გადავდოთ. არ დასვავენ მაშინ კითხვა. როგორ დასვავენ? ძლივსვამენ კითხვას და ეხა. მოდი გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე ჩვენი გადაცემის ეს არის კითხვა პასუხი დარბაზთან. კითხვა თუ გაქვთ შეგიძლიათ დაგისვათ ჩვენ, ჩვენ სტუმართან თუ გაქვთ კითხვა ან ნიუტთან დაკავშირებით ან საერთოდ პრობლემა თუ გაქვთ რამე გვითხარით და შევეცდებით. არა ესე ნელ-ნელა შეიძლება. აი კითხვა აქვს. გასაგებით. გამგამები ჩემი ცოლი მთხოვს ხან მარწყვის, ხან ტყემლის, ხან ალუჩის მოტანას და ნუ აღარ ჩამოთ ვინდერანის თხოს, ვინდერანის მოტანას და არა და ორსულად არ არის. რას მიჩეთ როგორ მოიქცეთ ყოველგვარად? ოსტარში რომ დაიძინოთ ვათენებ და ან ალუჩის ხეზე ვარ ან იმის ხეზე და ნუ რას მიჩეთ როგორ მოიქცეთ? ოსტანში დაიძინოთ. შეყარებული თხო ალუჩას? არა, ცოლი თხოს ორსულად არ არის და ცოლი თხოს ხან ალუჩას, ხან მარცხ, ხან არ ვიცი რას თხოვსო და ის თავარ რასაც თხოვს მე მგონი. ეს ალუჩა მაგასთან დაკავშირებით ჩემი აზრით ეგ არის ბრონინებული ლიფი. ბრონინებული? ბრონი აქვს რა. ვიღა ბრონავს ახლა? მაინც ის ნუ არის შესაძლებელი რა, ნუ დაბრონონ. აა შეიძლება შეიძლება კრიპტო გაუნდინარ. არი ცი გენაცვალი ალუჩაზე ხარ შენ. შემდეგი შეკითხვა? კი ბატონო. დიახ. რომელიმეს თუ გაქვთ ახალი პირადობის მოწვევა, აიდები და თუ არა გაქვთ, რატომ არიღებთ? აინტერესებს. არა მაქვს, მაგრამ არანაირი ის უბრალოდ ვერ მოვასწარო. უბრალოდ ვერ მოახერხე მისვლა მე პირადად. მე წინა პირადობაში ისეთი ლამაზი ვარ, რომ ძიმი არის, კარგად რო არის პირადად. ის ყველა როგორ გავს მართლა იმას რეციდივისტებს თუ რა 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 რა. ხო და რატო ხდება ეს რაღაცა ის არის. სულ ისე. მე სპეციალურად დაგეშურებ ამსურათებს რა. შენ გაქვს ახალი პირადობა? არა, ძველი მაქვს. და სულ სხვა კითხვა იყო, რა ზგვანახებს შენ? მეც მაგ ძვენ გინავა თეორიას, იმ თეორიას. ჯეთი დაიშალა ოქრად. ეს შენ ხა? არ არის. არა, ერთი წამ. ყველა ხო სახეზია საშენ და რაც. ეკრანზე, რომელ კამერაში? დაინახონ რა ამას. გომაგარია. კი, მე ჩემი დამჩა. და ეს სამის ვარიანტი გაქვთ რამე? აბაზანის ვარიანტი კარგია, ოღონდ ჭაღი უნდა იყოს აბაზანის ალბათ. აბაზანის ჭაღი? დადნება. მე რა, დამდარი ჭაღი უხდება აბაზანს. შემდეგი შეკითხვა? თალბატონ ეკასთან მოგს შეკითხვა. თქვენ დიდი ხანია ჟურნალისტიკაში ხართ და მაინტერესებს რამდენიმე მთავრობა გამოიცვალეთ და თქვენი აზრით ყველაზე დემოკრატიული რომელი მთავრობა იყო საქართველოში? სხვა გადაცემიდან არის. არ ვიცი, ერთად შემიძლია ვთქვა, როდესაც ხუშილმა რუსთავი რუსხანებმა. რა თქმა უნდა. თუ თუ თუ.
ერთ-ერთი მახსოვს, როდესაც იყო აი ეს გუნდი რუსთავი ორის, სადაც მე დავიწყე, მაშინ შევარდაძის თავრობაც იყო, მე სააკაშვილის თავრობაც იყო, სანამ წამოვიდოდი. როდესაც არის გუნდი მაგარი, იქ არ არსებობს ასე ვთქვა დემოკრატიული არადემოკრატიული, იმიტომ რომ შენ მაგარი ზურგი გავს და შენ აკეთებ შენ საქმეს. როდესაც გუნდი სუსტია, იქ ნებისმიერი ხელისუფალი ეცდება რომ იყოს არადემოკრატიული. რას თავარია ეგა ძალიან ახალგაზრდა ჯერ ეგეთი კითხვებისთვის. იმიტომ რომ მე ვნახე ერთ გადაცემაში კითხეს კახეთის სოფელში იყო ძალიან მოხუც კაცს ეკითხებიან. რამდენ თავრობას მოსწრები ხართ და 800 იმანო რომელი იყო ყველაზე кайო და ძალიან მაგარი პასუხი გასცენ. ყველა кай. არა ჩეულებრივი ნიჭია პაროდი. ამდეს იმიტომ იბრძვის ეს ხანაკეთა მხარი ხანიკითა ხანის რუსეთი ამერიკა რო იმისთვის აზრი არა. ყველა кай. შემდეგი შეკითხვა? კი ბატონო. წამყვანთან მოგ შეკითხვა, თუმცა თქვენი აზრი საინტერესო იქნებოდა. წინა ბლოკში წამყვან. სტუმართან უკვე. აი, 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 ესეც მე ვარ. აი, დაიწყო ის ახალი ის ჩვენი ფეხი. წინა ბლოკში ახსენეთ ქალების შოუ. რეალურად მართლა რომ გადაწყვიტოთ მაგადაცემის გაკეთება, ვის მოიწევდით სამქალ ბატონს თანაწამყვანად? მე არ ვიქნებოდი წამყვანი. მე ვიქნებოდი ამ გადაცემის პროდიუსერი და აი კარგ გადაცემას გავაკეთებდი და მარჩევა თუნდი არ არის. ამაზე რას ფიქრობ? ეგ ჩემი საზრით არის ბურთი, on როგორი ბურთი იცით აი სოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებას ხო გადაცემენ ოქროს ბურთს. ეს ჩვენ ნაკრებს გადაეცა უბრალოდ როგორც თამაშობენ ის. გვაქვს კიდე შეკითხვა? არა, მეტი შეკითხვები არა გვაქვს. მოდი ეგ რა არის? ეს არის ყუთი და ეხა გავიგებთ რა არის ეს. აა, მე მომეცი და არ ვეტყვი, მე მომეცი არ ვეტყვი, მე მომეცი არ ვეტყვი. რა არის ეს? იგივე ნივთი ახატია ხო ზემო? აი მე არ არსებობს. მე მგონი მართლა მართალი იყო ეს. მანახე ერთი წუთით. უ! ლიფები. ფიზიკურზე უნდა ჩაგებარებია რა. ფიზიკურზე კი არა, თავისუფალ დროს რეცხავ ალბათ, როგორ? როგორ დაითრია, რო არის ცოტა. აბა აუქციონი. კარგია, ესე დავადგინეთ, ეხა გადავიდეთ ჩვენი გადაცემის, რაღაც უხერხულო. გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილზე, ეს არის რა გვასწავლა დღევანდელმა ჩვენმა გადაცემამ. მე მეგონა რომ არ მასწავლა, მაგრამ ყუთი რომ მოგვაწოდეს ძალიან გამიხარდა, მასწავლა რა არის ის ნივთი. მაჩუკა ეს პასტა და შენს თუ გამატანა მას кайო. არ მიმიშვა. იქო შენ? მე მასწავლა დღევანდელმა გადაცემამ. 8 მარტს რა უნდა ვაჩუქო მე უღლეს. ნუ მარტივად გამოძრედა ორიგინალურად. მარტივად რა იცი გაღირს ისნით. რა რაღირს აქედან ავიღებ და წავიდე. აჰო, ეგარ მიფიქრე. ნუ მე მასწავლა ის რომ მაინც საჩუქრის გარეშე გაგიშვებენ ეს კაცების შოუ. როგორ გეკად მოვიხსენი ყველაფერი რა თქმა უნდა. კი და ეგ თავიდანვე უნდა გწოდნო და. და ლაბაძე შენთან ერთად რესტორანში წასულა არ ღირს. მითუბეტეს ესეთი ოფიციანტები. ეს მასწავლა. დათო შენ? მე კიდე არ მასწავლა, მაგრამ ჩამაფიქრა იმაზე, რას ნიშნავს როცა ქალი გეუნება. როგორ ჩენგინდა? როგორ ჩენგინდა? ну მე კიდე ამას გავაგრძელებ რომ თლათ ეგრეც არ არის და ძალიან გთხოვთ რომ გაითვალისწინეთ ეს ყველა შემთხვევაში და გაითვალისწინეთ რომ ყოველ შაბათს 11 საათზე არის კაცების შოუ.